დავბრუნდით კლუბ და პირეთაში მოძღვართან ერთად ახალ გვესაუბრება და კანონზე ზურავთ ცხოვრებაზე დაგულცეთ მამამ დილაბშტებს უფალი შეგვეციოს მოგეხსენებათ რომ აი ეს მარხვა დიდი მარხვა რომელსაც რომელშიც ვიმყოფები ჩვენ ახლა პირობითად ორ ნაწილად იყოფა ეს გახლავთ წმინდა 40-ეული ანუ 40 დღე პირველი 40 დღე რომელიც ჩვენ უკვე გავიარეთ დასრულდა ეს 40 დღე და რომელიც არის მოგონება და მიბაძვა და ესე თქვა სახე იმ 40-დღიანი მარხვისა რაც იტვირთა თავისავზე იესომ როდესაც უდაბნოში გავიდა და აი ეს ბოლო ერთი კვირა კიდე აი ბოლო რამოდენიმე დღე რომელიც ამას ემატება ეს არის უკვე გახსენება და შეიძლება ითქვას თანაგანცდა იმ ბოლო დღეებისა რაც ქონდა უფალს ესე იგი თავის ცხოვრების ამქვეყნიური კაცობრივი ცხოვრების პერიოდში იესოსაც ქონდა და რა თქმა უნდა მისი ჯვარცმისა და ჯოჯოხეთ ჩასვლისა და საბოლოოდ აღდგომისა ასე რომ აი ხა ჩვენ შევედით აი ამ ბოლო დამამთავრებელ ფაზაში ჩვენი მარხვისა და ეს ბოლო ერთი კვირა უნდა იყოს ესე იგი სწორედ აი ამგვარი სულისკვეთებით ამგვარი თვალსაჩინოთ აქმული უბრალოდ ეს აქმა უკვე დაიწყო ლაზარე შაბათიდან იმიტომ რომ ლაზარე შაბათი არის სწორედ ის სასწაული რომელიც უფალმა მოახთინა თავისი იერუსალიმში დიდებით შესვლის წინ აი ახლო პერიოდში და ეს აღფრთოვანება რომელიცაც მაცხოვარ შეხვდნენ იერუსალიმში სწორედ ნაწილობრივ იმითაც იყო გაძლიერებული და გამოხატული რომ მათ უკვე იერუსალიმში ჩააღწია ცნობა იმის თაობაზე რომ 4 დღის მკვდარი ლაზარე აღადგინა იესომ მკვდრეთით და სწორედ ეს არის ბოლო პერიოდი აი ზობა ანუ იერუსალიმში დიდებით შესვლაც ეს სწორედ რამოდენიმე დღით ადრე მოხდა უფრის ჯვარცმამდე და ის საზეიმოდ ზეიმით და დიდებით შედის იერუსალიმში შეგახსენებს რომ ესე იგი караულზე არის სამხედრებული მას უფენენ პალმის ტოებს მას უფენენ თავიან ასაცმას უფენენ ადამიანები მოგესალმებით პალმის ტოებით ხვდებოდნენ გამარჯვებულებს ისრაელში აი ომიდან რო ბრუნდებოდნენ ისრაელის მეფეები არა მათ ხვდებოდნენ სწორედ აი ასე ანუ ხალხი აღიარებს რომ ესე იგი იესო ძლია ამას ოპოს იესო ძლიერებას აღიარებს იესოს გამარჯვებას აღიარებს მაგრამ ეს ერთი შეხედვით არის დიდებით ცნობა ეს ერთი შეხედვით არის საყოველთაო ტრიუმფი და თითქოს იმის მაჩვენებელი რომ აი ხალხი გამსჭვალა აი ამ ესე ვთქვათ ახალმა აღთქმამ რომ მოიტანა მაცხოვარმა მაგრამ ეს არის სვლა სიკვდილისაკენ ეს არის სვლა ჯვარცმისაკენ ამიტომ არის რომ მაცხოვრის სახეზე ღიმილი არ არის მაცხოვრის სახე მაცხოვარი არ იზიარებს ამ აღთქმამებს რაც არის ხალხი იმიტომ ამ შენივრად ითის რომ გაივნეს სულ ამოდენიმე დღე და იგივე ხალხი იყვირებს რომ ჯვარსაც ვიეკი ანუ ეს არ არის სიღრმისეული გულით გამოხატული აღთქმამება ეს არ არის ის გარდატეხა რაც უნდა მომხდარიყო მართლაც ხალხში ასე რომ უკვე ლაზარეს აღდგომით ლაზარეს შაბათით კვირას ესე იგი ბზობის კვირით უკვე ჩვენ სწორედ ვიწყებთ ამ ბოლო დღეების გახსენებას ფაქტიურად და შემდეგ იწყება ეს როგორც უკვე გითხარით ბოლო კვირა რომელიც იწოდება ვნების კვირად ანუ ჩვენ ოდესაც ამ კვირის დღეებს ახასიათებს ვამბობთ რომ ვნების ორ შაბათს ვნების სამ შაბათს ვნების ცოცხლებას და ასე შემდეგ მაგრამ ამის გარდა კიდევ სხვა სახელწოდებაც მაგა დიდი ორ შაბათი, დიდი სამ შაბათი, დიდი ოთხ შაბათი, დიდი ხუთ შაბათი ასე შემდეგ. იმიტომ რომ დიდია მართლაც ეს კვირა. ეს კვირა დიდია იმ ხრივ რომ აი უფალი უკვე ამზადებს უკვე სულ ახლო არის კაცობრიობის გამოსყიდვა და ჯოჯოხეთის შემოსვლა. და მაინც რას ვიგონებს დიდ ორ შაბათს მაგალითად ეკლესია. დიდ ორ შაბათს ეკლესია იგონებს და ახსენებს თავის მრელს იმას თუ როგორ ხდება როგორ ქადაგებს ელეონის თაზე მაცხოვარი როგორ ამხელს იგი ფარისეველებს და რაში ამხელს რომ ისინი მოსეს რჯულს მხოლოდ გარეგნულად ასრულებენ ისინი არასრულებენ ამას გულის მიერად
და შემდეგ იგი ქადაგებს მაცხოვარი ქადაგებს იერუსალიმის მომავალზე და ქადაგებს საბოლოო ჯამში შემდეგ მეორედ მოსვლაზე და საშინელ სამსჯავროზე. ანუ ეს შემთხვევითი არა, რა თქმა უნდა, მაცხოვარი უკვე ესე იგი ტოვებს ამ ქვეყნიურ ცხოვრებას და იგი უტოვებს აი ამ მნიშვნელოვან სწავლებას თავის მოწაფეებს, თავის მოციქულებს და ყველას, ვინც მისას ისმენს. შემდეგ უკვე დიდ ოთხშაბათს ხდება გახსენება იმისა, თუ პირველ რიგში როგორ გაყიდა იუდამ იგი მაცხოვარი, როგორ გადაწყვიტა, რომ ესე იგი ეღალატა მისთვის და ამავე დროს სიმონის სახლში თუ როგორ ცხო ქალმა მას მირონი, დედაკაცმა როგორ ცხო მირონი. მოგეხსენებათ ნელსაცხებელი, მოგეხსენებათ, რომ გარდაცვლილებს ნელსაცხებელს ცხობდნენ ხოლმე ისრაელში და ამით ესე იგი ეს აუცილებლად კეთდებოდა ეს და აი ამ ნელსაცხებლის ცხება, აი ამ მირონის ცხება, რაც ამ დედაკაცმა გააკეთა სიმონის სახლში, იყო მოსწავება წინა სახე იმისა, რომ აი სულ ცოტაც და მაცხოვარი გარდაიცვლებოდა და მას დადებდნენ საფლავად. ანუ იყო გარკვეულწილად წინასწარმეტყველება და ამისი ჩვენება. აუცილებელი აღნიშნოს, რომ ორშაბათ, სამშაბათ და ოთხშაბათ ჟამნების კითხვის დროს, როდესაც ტაძარში იკითხება ჟამნები, მაშინ ესე იგი ჩართულია მასში სახალებების კითხვა. და აი ამ სამი დღის განმავლობაში მთელი ოთხთავი იკითხება. აი ასეთი პერიოდი წლის განმავლობაში სხვა არ არის, რომ ასე მოკლე ხანში მთელი სახალება იკითხებოდეს. აი სწორედ ეკლესიას უნდა რომ თავისი მრევლი კიდევ ერთხელ, ესე იგი მისი მრევლის ყურადღება მაქსიმალურად მიაჭაჭოს სახალების ამბებს და ერთიანობაში თითქოს ერთიანად ჩვენ აღვიქვათ, შევიმეცნოთ და გავიაზროთ ის თუ რა არის მოთხრობილი ამ წმინდა წიგში, როდესაც ქვია ოთხთავი სახარება. და მაგრამ სახარებას ჩვენ რა თქმა უნდა არ გამშორდებით, ოთხშაბათ არ თავდება მასთან. სახარება ისეთი რამეა, ყოველდღიურად ყოველთვის ჩვენ მასთან გვაქვს შეხება და აი დიდხუთშაბათს უკვე წირვის სახარება იკითხება საკმაოდ ვრცელი, სადაც იხსენებს ეკლესია იმას, თუ როგორ დებდა პირობას პეტრე მოციქული, რომ ის არ უღალატებდა ქრისტეს, რომ ყველას რო უარეყო იგი, რომ ყველას რო დაეტოვებინა იგი, მაინც მასთან იქნებოდა და მსათ იყო, რომ თავი დაედო მისთვის. ანუ ესეთი თავდაჯერება საბოლოოდ შემოტრიალდა იმით, რომ პეტრემ სამგზის უარყო იგი. აი ამის გახსენება არის აი ამ სახარებაში, რომელიც დიდხუთშაბათ იკითხება და ტიროდა პეტრემ წალეთ, ასეც სრულდება. ანუ ეს მიმანიშნებელია იმისა, რომ ჩვენ არ უნდა ვიყოთ დარწმუნებული ჩვენ თავში, ჩვენ ძალებზე არ უნდა ვიყოთ დაყრდნობილი, იმიტომ რომ ეს არის ძალიან საშიში, უფალი არის ჩვენთვის ძალის მომცემი. ამავე დროს დიდი ხუთშაბათი ეს არის გახსენება საიდუმლო სერობისა და თქვენ იცით, რომ სწორედ საიდუმლო სერობაზე დადგინდა ზიარების საიდუმლო და ამიტომ არის, რომ დიდ ხუთშაბათს ძალიან ბევრი ადამიანი ეზიარება. ესე იგი ეს არის დღე, როდესაც ყველა ქრისტიანმა უნდა მოინდომოს ის, რომ იგი ეზიაროს ამ დღეს. მაგრამ ამავე დროს ეს არის მინიშნება იმაზე, რომ ჩვენი ზიარება არ უნდა იყოს უგრის, იმ დრო იუდაც ეზიარა მაშინ სერობაზე. იუდამაც მიიღო ეს ზიარება, მაგრამ რა მოხდა? ესე იგი იმის მაგივრად, რომ მისი გული მადლით ავსებული იყო პირიქით, დაეუფლა მის გულს ბოროტი და მან ესე იგი განახორციელა ეს საშინელება, რაც გააკეთა, უფლის გაყიდვა და უფლის გაწირვა. არა, ამიტომ დიდი ხუთშაბათის ესე იგი წმინდა ლიტურგია ზე ჩვენ კიდევ ერთხელ უნდა დავფიქრდეთ, რამდენად კარგად და ღირსეულად ვეზიარებით ჩვენ. და ახლა სულაც ღირსეული ზიარება წარმოუდგენელია, მაგრამ ადამიანი სულ უნდა ცდილობდეს, რომ მაქსიმალურად ღირსეულად და მომზადებულად მივიდეს საზიარებლად. ხაი, იმ ტაძრებში, საკათედრო ტაძრებში ხდება ფეხდბანვის, ესე ვთქვათ, გახსენებაც.
და ასე იგი მოდელსა ვარს სასულიერო პირები, სამდელოება 12 მოდელი ბასხობებ. ეს ცხედა თბილისის ეპარქიაში ეს პატრიარქი აკეთებს ამას, პატრიარქი ვანს ფერს 12 მოდელს, რითაც ესე იგი იგი ბაძავს მაცხოვარს, რომელმაც ასევე 12 ესე იგი მოდელს დაბანა ფეხი და ამით თავდაბლობა გამოხატა თავის გასაოცარი თავდაბლობა. იმავე დღეს საღამოს ესე იგი 12 ნების სახარება იკითხება. ანუ უშუალოდ ის ფრაგმენტები აღებული 4-ვე სახარებიდან, სადაც აი უფლის შეპყრობა, უფლის ჯვარცმა, უფლის გარდამოხსნა არის აღწერილი. აი ამ დროს ხდება კონცენტრირება სწორედ აი ამ მონაკვეთებზე სახარებისა და ჩვენ ყველანი ერთიანად, ესე იგი, განვიცდით და თანა განცხადდება ამისა. აი ეს თელი ეს კვირა სწორედ არის არამარტო გახსენება, ჩვენ ეს არაერთ გზით გვითქავს ჩვენი ეთერი საშუალებით, არამედ თანა განცდა ყველაფერი იმისა, რაც ხდება. აი ახლა აი ამ დღეებში, აი დღეს უკვე იწყება ამის თანა განცდა და ესე იგი ჩვენ უნდა ვფიქრობთ, ჩვენი გონება მიჯაჭული უნდა იყოს იმ მოვლენებზე, რაც მოხდა 20 საუკუნის წინ და თითქოს ეს თავიდან ხდება ჩვენ თვალწინ. და საადგომო საგალობელში ეს არის კარგად გამოხატული. საცალაპარაკია რაზე, გუშინ შენთანა ჯვარს ვეცმოდით ქრისტე, ხოლო დღეს შენთან ერთად ავდგებით. ნახეთ რას ეუბნება ეკლესია თავის მრევლს და რას ვამბობ ჩვენ. ეს ჩვენი სიტყვებია, ჩვენ უნდა გვალოდეთ ესე, ჩვენ უნდა ფიქრობდეთ, ჩვენ უნდა ლოცულობდეთ ესე, რომ გუშინ შენთან ერთად ჯვარს ვეცმოდით ქრისტე, ხოლო დღეს შენთან ერთად ავდგებით. აი ეს განცდა უნდა გქონდეს. პარასკევს წირვა არ დგება, წითელ პარასკევს, დიდ პარასკევს, იგივე ნების პარასკევს წირვა არ დგება. ამ დღეს, შუა დღეზე, დაახლოებით 2-3 საათზე იწყება საგანგებო მსახურება, სადაც სწორედ აი ამ გარდამოხსნის გამობზანება ხდება შუა ტაძარში. რა არის გარდამოხსნა? გარდამოხსნა ეს გახლავთ ესე ძირფას ნაჭერზე ამოქარგული ან დახატული ხანდახან ჯვრიდან გარდამოხსნილი მაცხოვარი, რომელიც საფლავზე დევს. და აი ეს ამის დასვენება ხდება შუა ტაძარში, ღვთისმშობლის დატირება, მის კანონი იკითხება და როდესაც ჩვენ უყურებთ აი შუა ტაძარში დასვენებულ მაცხოვრის გამოსახულებას, უნდა ჩავთვალოთ ჩვენ თითქოს მისი მართლაც მისი სხეულის წინაშე ვართ, მისი კუბოს წინაშე ვართ და აი ესეთივე განცდით უნდა შევხედოთ ამას ყოველივეს და ასევე თაყვანი უნდა ვცეთ მას და ასევე გლოვითა და მწუხარებით უნდა აღივსოთ ჩვენი გული. წითელი პარასკევი არის დღე, როდესაც ყველაზე უფრო მკაცრი მარხვა არის მთელი წელს განმავლობაში. რაც კი შეუძლია ადამიანს იმარხულოს, აი ესე იმდენად მკაცრად უნდა იმარხულოს სწორედ აი ამ დღეს. და დიჩაბას დილის უთენია იწყება მსახურება და აი ამ სახურების დროს ხდება ხოლმე აი ამ გარდამოხსნის შემოტარება ტაძრის გარშემო. ხანდახან გონიათ, რომ ეს არის ესე იგი ეს განასახიერებს საფლავად წარბზანებას, მაცხოვრის აი დასაფლავების, როგორც ჩვენ რომ გარდაიცვლება ხოლმე ადამიანს საფლავისკენ, რომ მიავსვენება, ალბათ ეს გარეგნულად რო გავს, ამ გარეგნულმა მსგავსებამ ესე იგი ესეთი შეხედულება წარმოშვა, მაგრამ სინამდვილეში ეს ასე არ გახლავთ. სინამდვილეში ეს არის და განასახიერებს უფლის სულით ჩასვლას ჯოჯოხეთში და შემოსვლას ჯოჯოხეთის კარიბჭეში და იქიდან მართალთა გამოყვანას. აი ეს ამის განსახიერება გახლავთ ეს და სწორედ აი დილით მე აი სახელმწიფოს საოცარი ლოცვები იკითხება. აი ყოველთვის აი ამ მთელი ამ კვირის მანძილზე საოცარი საკითხავებია ეს. თუ ყურადღებით მოისმენს ადამიანი თელს ღვთისმეტყველებას მართლმადიდებელი ეკლესიისა გაიგებს. შაბადილით აი საკითხებში მთელი დოგმატიკა არის გადმოცემული და დილით უკვე მე როცა მე წირვა მოებმის ამას და ესე იგი ამ წირვაზე სხვათაშორის ბევრმა არის ამ წირვაზე შესაძლებელია ზიარა, უცემა როგორ ბევრს ყურადღების მიღმარჩება, რომ შაბადილითაც წირვა არის, რომელიც და წირვა ბუნებრივია იმის საშუალებას იძლევა, რომ ადამიანები ეზიარონ. ასე რომ ესეც გასათვალისწინებელია, ვისაც ზიარება უნდა. და ამ დროს უკვე იწყება შაბათილით და არა შაბათ საღამოს ღამის თევის სახურება საღამოთ,
აი იმ შავი ფერის შესამოსლების შეცვლა, რაც არის ტაძარში. ესე იგი ერთი სამღვდელოებით უკვე ამითი აღარ არის და აი ეს კრეცაბმელი, შავი ფერის კრეცაბმელი იცვლება და ყველაფერი რაც კი არის შავი ფერის, ყველაფერი იცვლება ნათელი ფერებით. უკვე მოსავებაა, იმიტომ რომ კი ჯერჯერობით გარეგნულად ამ ქვეყნად არ ალიციან რა ხდება, იმიტომ რომ სულიერ სამყაროში რა ხდება. მწველები დარაჯობენ საფლავს, მოციქულები და მოწაფეები დარდობენ. რაღაცნაირად ქრისტეს წრეებით თითქოს გახარებულები არიან, მაგრამ იმ ქვეყნის სამყაროში უკვე ყველაფერი იცვლება. და მოდის აი ეს თითქოს მოდის ეს ესა ნიშანი იმისა, რომ სიხარული ახლოს არის, სიხარული, აღდგომის სიხარული ახლოს არის და ცოტაც და მაცათელი კაცობრიობა გაიგებს იმას, რაც მოხდა, რომ ქრისტე აღსდგა. და უკვე შაბათ საღამოს იწყება ღამისთევის სახურება, რაღაც აზეიმო მაცაც ნათელი წითელი ფერებით აღსავს მსახურება, რომელსაც ყველა ადამიანის გულში რაღაც განსაკუთრებული სიხარული შემოაქვს, სიხარული რომ არ დაგვავიწყეს ისიც უნდა თქვათ, რომ ამ კვირაში უკვე, ნუ ოთხ შაბათ საღამოსთვის უკვე წდება მეტანიების კეთება, შესაბამისად წდება ეფრემასურის ლოცვის წაკითხვა და ფსალმუნები წდება, ვიდრე წყინვალეშვილიდან ფსალმუნები არ ეკითხება ხოლმე. და რაც შეეხება მეტანიებს, თქვენ იცით, როდის ვაკეთებთ მეტანიას პირველად, ამის შემდეგ ეს სულთმოფენობას სპეციალურ ლოცვა ეკითხება. ანუ ესეც ამნიშვნელოვანია, უყურეთ, ეს კი არ წდება თქვათ დიდ შაბათს საღამოს, არამედ უფრო ადრე, სამი დღით ადრე. და თუ გახსოვთ თქვენ ყელიერში ეფრემასურ როდის დავიწყეთ ჩვენ ყველას, არა თქვათ პირველ ორ შაბათს, დიდ მარხვის პირველ ორ შაბათს, არამედ უკვე ყელიერის ოთხ შაბათ პარასკევს იქნა წაკითხოთ, ანუ წინასახე თითქოს ესე გვამზადეს ეკლესია, თითქოს ნიშანი მოდის, რომ აი მარხვა ახლოს არის და უკვე აი მოემზადეთ ამისი და ახლაც ესე არის. არა ზუსტად მარხვის ბოლოს წარდება ამის კითხვა, არამედ ცოტა ადრე. და ამით გვეუბნება, რომ ეკლესია რა იყო, ახლოვდება ის ნათელი დღეები, რასაც აღდგომა ქვია, წმინვალეშვილიდეული ქვია და სულიერად ამისაც ამისთვის გვამზადებს. და აი მე ვიტყოდი ასეთ რამეს, რომ თუ ვინმე ისე მოხდა, რომ არ დაუცავს მარხო, აი დღეიდან მაინც დაიწყოს ეს მარხო. ესეთი კვირა მაინც იმარხულოს. ეს ამ ერთ კვირას მაინც იარო ტაძარში. ახლა შეიძლება გვეკითხებიან ხოლმე, აი რა მსახურებას უნდა დავესწრო ბოლო კვირას და ამაზე ერთი პასუხი აქვს. ესეთ ყველა მსახურებას უნდა დავესწროთ, მაგრამ მე ყოველთვის ეს ახლა ჩვენც ეთერში ვცხედავთ და საუბრობთ. ამ დროს უკვე დაწყებულია მსახურება ტაძრებში, არა? რა თქმა უნდა, ჩვენ სამსახურებიდან გამომდინარე, თქვა ზოგს ჯანმრთელობის მდგომარეობიდან, უძულებიდან, ასაკობრივი უძულებიდან გამომდინარე, ყველას არ შეუძლია. მაგრამ ვისაც შეუძლია, რა თქმა უნდა, იგი უნდა დაესწროს ყველას და ის ნახავს რამხელა მათ მიიღებს. აი მთელი კვირის მანძილზე ამ ყოველდღიური ესეთი მსახურებით და ეს არის მართლა ძალიან მნიშვნელოვანი სულიერი კონცენტრაციის კვირა და ღმერთმა შეგვაძლებინოს ყველას, რომ მაქსიმალურად ვიყოთ ტაძარში და მაქსიმალურად ვიყოთ უფალთან. რაც არის შეიძლება გვეთქვა ჩვენ მოკლედ ამ შვიდეულის შესახებ, რა თქმა უნდა დაწვლილებით ამ დღეებში თქვენი პროგრამა, სხვა პროგრამებიც ისაუბრებენ თითოეულ დღეზე, გადაცემები ბევრი იქნება ამის თაობაზე, მაგრამ ასე ვთქვა მოკლე მიმოხილვის სახით დღეს სწორედ ეს გვინდოდა გვეთქვა. დიდი მადლობა, მამა, გვესაუბრებოდა დეკანოზე ზურაბ ცხოვრებაზე.